ჩვენ მქონდა 1 მარტს და შემდეგ უკვე ჩვენ წარმოდგენა არ ქონია. გარდა ჩვენი რეპერტუარისა, რომელიც ყოველდღიურად მიდიოდა სპექტაკლები თეატრში, შეჩერდა სპექტაკლებზე მუშაობა სამ სპექტაკლზე. გაჩნდა იდეა და დაჩქარდა უბრალოდ იდეა, იმიტომ რომ იდეა გარე სივრცესი რაღაც დოზით არსებობდა, მაგრამ ცოტა სხვანაირად უყურებდით ამ ყველაფერს და ახალი სივრცე იქმნება, რომელსაც მწვანე თეატრს დავარქმევთ და ამ მწვანე თეატრში ეს იმდენად აბსოლუტურად სხვა სისტემაა თეატრალური და სხვა სივრცეა, იქ მსახიობებს შეუძლიათ თავიანთი ნებისმიერ მსახიობს შეუძლიათ თავიანთი პროექტის განხორციელება. მსახიობს, მსახიობებს, ჯგუფს, რეჟისორს, რომელსაც ვთქვათ, აქ არ უნდა, მაგრამ ისაწყობს. აი ეს გახლავთ მწვანე თეატრის სივრცე, რასაც ხედავთ, აი აქედან შუაში სცენა, ირგვლივ მაყურებელი, კაფე სტილში იქნება, დალებს ყავას, ჯაის და თან უყურებს წარმოდგენას. ეს იქნება მწვანე თეატრის ერთ-ერთი ფორმატი მუდმივი, რომელიცაც ჩვენ გეგმავთ და იმედია გავიმართოს. Thank you.